ეს არ შეიძლება არ ვნახოთ რა. ახე. იქა დეოლიგარქიზაცია, დეკლარიზაცია და დეპოლარიზაცია. ზუსტად ამ 3D პრობლემის, ანუ DDD, ხო, დეკლარიზაცია და დეპოლარიზაცია. იმათო 3D. და 3D. ამა ხო და DDD. გინდა გაგიმაზო რო დიახ. იმან მაგარი დაურო. ანუ ძმაო, აკ. საბავშო ბაღიინ ეგში. არა, DDD. ო 3D. არა, ბავშვი, მე უფრო ის გამახსენდა საბავშო ბაღი. ბავშვები რო თამაშობ. ის ხანაი მეზოლითი იყო ჩვეულე. დენეთ რაპაძე 3D უჭველი გონია ინგლისური. რა? ან 3D ინგლისური გონია, რო იცოს რუსული არის, არ იტყოდა. არა, არ, მაგრამ რუსული ძალიან მაგრა ის. ხო გაგვაო ეს ხე. ის კარეტა ხო ეგონა, კარეტა. კარეტა. მოიცადე. როცა 3D გონია 3D რა. 3D. ისე რატო არ თქვა? 3D. არა, 3D თქვა რა, 3D. მაგარი რაღა. DDD. 3D. კარო. რა მაგარი. D. ბუ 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 ბულკი. ბუ ბუ ბულკი. ობა. ობა, ობა. საღოლს. აი ზა მაგარი ვიდეო. ერთერთ სერიოზული ვიდეოა. DDD. არა, ეს ხალხი გვევრჟის, პროსტა ეს ხალხი გვევრჟის რა. აუ, რა საშჩები იქნება? DDD. არა, ამ ხალხს რა უნდა? 3D. ტრიდი არ უნდა. მე უნდა ეგ თქოს დედე. ხო მაგრამ როგვერ ბძიან, ხო მაგარია.